ეროვნული ბრძოლა ბრიუსელში და ჩავარდნილი რეზოლუცია. ევროპის სახალხო პარტიის იდეამ ივანე მერაბიშვილის პოლიტიკური ანგარიშწორების მსხვერპლად გამოცხადების შესახებ ევროპარლამენტში მხარდაჭერა ვერ მოიპოვა. თინა ხიდაშელის განცხადების თანახმად ევროპის პარლამენტის სამი ფრაქციის ლიბერალების, მწვანეებისა და სოციალ-დემოკრატების წარმომადგენლებმა ღია და სრულიად ცალსახათქვეს, რომ მხარს უჭერენ კანონის წინაშე თანასწორობას და იმას, რომ არავინ დადგეს კანონზე მაღლა. ასახავს თუ არა ევროპარლამენტის გადაწყვეტილება შიდა პოლიტიკურ პროცესს და რა გააკეთა ხელისუფლება მცოცავი ოკუპაციის შესაჩერებლად. თავარ კითხვას გიორგი ვოლსკი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში რა ხდებოდა 2011 წლის 26 მაისს. დიაბურჯანაძე, კახა კუკავა, გიორგი ახვლედიანი გადაცემაში მთავარი კითხვა. თავარ კითხვას გიორგი ვოლსკი უპასუხებს პარლამენტიდან საღამშობის აბატონო გიორგი. საღამშობის მოგესალმებით. დავიწყოთ ჩავარდნილი რეზოლუციით ევროპარლამენტში. რას ნიშნავს, როდესაც ასეთი რამ ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ? არის თუ არა ეს შიდა პოლიტიკური დაპირისპირების პირდაპირი გამოძახილი? იყო მცდელობა, რომ გამოეცხადებინათ პოლიტპატიმრად, პოლიტიკური დევნის მსხვერპლად ყოფილი პრემიერ-მინისტრი. ამის მცდელობა რასაკვირველია იყო სახალხო პარტიაშიც, თქვენ გისმენთ, თქვენ და ანუ არამარტო ლიბერალებში, ან სოციალ-დემოკრატებში, მწვანეთა და სხვა პარტიებში ესმით, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება, არამედ თვითონ სახალხო პარტიის გარკვეული ნაწილიც სწორედ აფასებს ვითარებას. მაგრამ თავიდანვე თქვენთვის ცნობილია, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ სახალხო პარტიის მსოფლიო ევროპული გაერთიანების წევრია და ძალიან ძნელია, რომ შენს თანაპარტიელს ვარ უთხრა ეგეთ წინადადებაზე, მაგრამ ფიქრობ, აუცილებელიც არის, არასერიოზულად ჩანს. აი ესეთი სურვილი ძალისხმევა, რომ შიდა საქმეებში ჩაერიოს და თანაც ვითარება კარგად არ ქონდეს შესწავლილი. საქმე იმაშია, რომ ჩვენგან ინფორმაცია აქვთ. არა ესეთი პოლიტიკური რაღაც ანგაჟირებული და რაღაც ხმამაღალი შეძახილების, როგორც ეს ნაციონალური მოძრაობიდან ისმის ყოველთვის, არამედ რეალური ფაქტებზე დაფუძნებული ანალიტიკური. და სწორედ აფასებენ, ევროპარლამენტი არ არის ის ადგილი, სადაც პოლიტიკური შანტაჟით შეიძლება რაღაც რეზოლუცია გაიტანოს. გარდა ამისა, არ მინდა თქვენს მაყურებელს დარჩეს ისეთი შტაბეშტილება, ან არასწორი შტაბეშტილება შეექმნეს საერთოდ პროცედურაზე, რომელიც იქ მიმდინარეობს. ევროპარლამენტი გაცილებით უფრო ღრმა ანალიზის მქონე ორგანიზაცია და ასეთი სტრუქტურა, ვიდრე ზოგს შეიძლება ეს ეგონოს. ეს არ არის იმას დამოკიდებული, რომ ვინ უფრო გადაკაჩავს რაოდენობით. იქ სწორად აფასებენ სიტუაციას. მაგრამ ერთი ჩვენა ვთქვათ, იმ ზედამხედველობის ცუდი სიტყვა, მაგრამ იმ დაკვირვების სისტემაში და სიდამდილეში, რომელიც თუნდაც ევროსტრუქტურებიდან მოდის, გამორიცხულია, რომ საქართველოს ან საგამოძიებო ორგანოებმა, ნუ სასამართლო ორგანოები მეტად, იგივე სასამართლო ორგანომ, საგამოძიებო ორგანომ და თუნდაც მთავრობამ დაუშვას რაიმე გადაცდომა ისეთი, რომ მსოფლიოს წინაშე არ იყოს მართალი და რაიმეთი ჩვენი ქვეყანა დააზარალოს, ან ჩვენი ქვეყნის იმიჯი დააზარალოს. თუმცა იგივე ევროპარლამენტში უკვე არაერთი პრეცედენტი იყო, როდესაც აკრიტიკებდნენ ახალ ხელისუფლებას, ძირითადად ეს ხდებოდა სწორედ სახალხო პარტიის წევრების ინიციატივით, ის რომ ამ შემთხვევაში ამ ტიპის ინიციატივა ჩავარდა. რას ნიშნავს ხელისუფლების? არა, ეს ცოტა სხვა, არა, ამ შემთხვევაში ცოტა სხვა რამეს დაგვაქვს საქმე. რეზოლუციაში შეტა, ოფიციალურ დოკუმენტში. იყო მაგალითად რეზოლუცია მედიის შესახებ, სადაც ახალი ხელისუფლების ნაბიჯები იყო გაკრიტიკებული. რამდენიმე თვის წინ. ხო, ახლა ეს რეზოლუცია არის სწორედ ის მაჩვენებელი, რაზედაც საკმაოდ წარე გამოცდილება იწვნია ევროპარლამენტმა. აბსოლუტურად მოუმზადებელი მუხლი შეიტანა ნაციონალურმა მოძრაობამ და დაუჯერეს რატომღაც და ესეთ შეცდომას ცდილობს აღარ გაებეოს.
Ceresertii edarista, meoresertii vitareba itzian. Itzian, ați mohta, n-a nahiat, cadre bici, s-o zde uximea itzieta, tirguliadis temazis, pe gasot, euros, asamatlos, dat genile, romanic, pactiurat, verdicti gamuzga, naționalul imozro obistus. Aseti verdicti șemdec, patiosani, helisukleba, naționalul imozro obist period cehtebode. Patiosani, helisukleba, una gadatis. Da, nebesmier, pe ganaši. Sadat euro, am șemt hoași, sa samatlu euro nebaro, helisukleba. Sa samatlu helisukleba. Poliția, sagamotzi organoibi, umagles helisukleba, nu, prezident Saakashvili, șetahme bulat, mokme debdenin. Rata Ardam Gariko, samartliani garaceni. Esali si suerdicti, romelic gamoitana, amastan dacă am și rebita, am verdicti, vanu merabeșulis, culelic saris. Tum sa amet abze merabeșulis, sakmeși, girguliani ar figuri reps, vadnu Gheorghi, amet abze ar figuri reps. Ara, ara, gasa gebe, am agra, viciru ar figuri reps, mi ara oare, clar, mo samartlian, iuridiuli, ragaț, davale bebit, Acțiunile perebe la paracop, rogor parlamentare, rogor tau supali, bocala, ca să cele basate, azi recondes, magram, Europarlament, ce este Itzian? Itzian, vistana, sacme. Aserom, sunt steloba, sacme, o ciudim steloba, e goda, garda, am isai, citra, e o mai McDonald's, e chiar, ce o lebrivi, ce o drebici, rogoac. Șeștul reptan, nebisvechla hasa, ai polul reptan, fonda șehva drebi, e suke samarcui nohtebaro, ratima ze caruna e cu saubari, e cebaro, e sarimati, cacodavis, politicuri ciagura, politicuri devna, rom, ptiani angelozia, e geve manomera, bișuli schoebi, da, e mate se dazdeve navitroebenda. Turme noi putea politicul de angajarebul, adat spatele bebzhebulops, procuratura de saga, bucureba, organul obișnuit, dar a sasat silot saga, dar e venatara competentul de jos, și ce e mai Calis Hbevit, Naționalul Rimotrovis. Mă gândesc pe Kropes Drozgaevis, la acea perioadă a Sacilo, am tot de balbat. Vadna Gheorghi, Rache Heba, Rache Heba, Tavar Temas, Sarisa Ocupatio Zolis, Gadmoțev. Aris Temas? Sa Ocupatio Zolis, Gadmoțevis Temas, nu Soca Ocupatio Zolis, a se ucodat. Am tot tisatuis, Ragak, eta Ukve, Sakartolos Helisupleba, mi-mistuis rom șecerdes procesi. Da, sulat ucangadațion, spirobiti sazurebi. Aris raime, ca te buli tu ara. Aici trare, adgil zeve, cave, ton, sakmaut, se tim cu trikit hua, da, spune, pare ma tot cu esmir, razga ca te ptro ucangadațion. Este tip fundamental urata, act, samo șoe, mečatare, boli romezeces. Bodze bi unda dama grdes is platforma aris micaši kargat hrmat časulita sami sahli mohta zolsikit esari kho nu sami sahli mohta zolsikit magra me zolits ahla GPS-ebit dadian eseti moçqobiloba tkuenicit romelic certileps adgens da sabchota rukis mikhedvit აღდგენენ სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვრებს, რომელიც თავის დროზე, თქვა სააკაშვილმაც, კი რამეს, მისი ბრალი არ არის ახლა ამ შემთხვევაში, აი ეს საზღვრების დადგენის თემა, მაგრამ მაინც, როდესაც არაკონსტიტუციურ საპრეზიდენტო არჩევნებს ატარებდა სამხრეთ ოსეთის ოლქის ტერიტორიაზე, აი ეს ძველი რუქების გამოყენებით, ზუსტად იმ რუქებით ახლა მოქმედებენ რუსეთის საოკუპაციო ჯარები და ადგენენ ამ სასაზღვრო ზოლს. Არა მარტო სამი სახლი, არამედ ხშირ შემთხვევაში სასმელი და სარწყავი წყლის სათაო ნაგებობებზე აღარ ლაპარაკი, თვითონ არხები ხვდება აი ამ ზოლის იქით, ეგრეთ წოდებული საზღვრის იქით, რაც უძიმეს მდგომარეობაში აყენებს
სოფლის მოსახლეობა სხვალ გვექნება ჩვენ კომისიის ხტომაზე მოწვეული ყავს იქაური ადგილობრივი სპეციალისტი თან ჩვენი კომისიის აპარატის თანამშრომლები ვისაც დავალებული ქონდათ ამ საკითხის შესწავლა და ეხლა მთავარ თემაზე მიდის საუბარი ეს არის სასოფლო სამეურნეო რწყვის პერიოდია და აი ამ სისტემების მუშაობაზე უნდა მოგახსენონ 31-ში იცით რომ გამართება შეხვედრა მოლაპარაკებები და რა საკითხები უნდა დადგეს იმისათვის რომ ის მოსახლეობა რომელიც აი ამ ზოლში მოყვა გადარჩეს და არ მიატოვოს და ის სასოფლო სამეურნეო პროგრამები რომელსაც მთავრობა აკეთებს წარმატებული იყოს განსაკუთრებით ამ ზოლში აქ ამას ანუ ბატონო გიორგი უკან გადმოწევა ზოლის არ განიხილება უკან გადმოწევაზე ლაპარაკი არ არის ზოგან წინარე წამოწეული ზოგან მომესმენთ უკან არის უკან წინ ეს მოგონილი სიტყვა აქ არის მე გითხარი ზოლს მიყვებიან აი ესეთი ზოგან შემოწეულია ზოგან გამოწეულია და იმ სამხრეთოს უკან გადაწევაზე კი პრობლემა არის ხო უკან გადაწევა რასაკვირველია თავისთავად პრობლემა ზოგან მაგრამ ეგ პრობლემა მთავარი პრობლემა ეს არის რომ საზღვარს რომელსაც ზეპირად წვიტავდნენ თვითონ მოსაზღვრეები სად დაარღვია ქართველმა თქვა მოსახლემ და სად დაარღვია საზღვარი სახელმწიფო ეგრეთ წოდებული ეხლა უკვე ამას თვალნათლივ ხედავთ ავლებენ ზოლს მაგ ტექნიკურად არის საკმაოდ მაღალ დონეზე აღჭურვილი სათვალთვალო კამერებით ეს არის პრობლემა გადაწევა გადმოწევაზე დღეს ლაპარაკი არ არის ოკუპაციის ზოლი ოკუპაციის საზღვარი რომ იზრდება ეს არ არის პრობლემა ანუ მეტი ტერიტორია ხდება ოკუპირებულ ზოლში ოკუპაციის საზღვარი არა გასაგები ოკუპაციის საზღვარი არის თვითონ პრობლემა იზრდება თუ მცირდება ეს მეორე საკითხია ახლა მე ხوار დავიწყებ თქვათ მართლებას იმის რომ იცით რა ზოგ ადგილში გაიზარდა ზოგ ადგილში შემცირდა მე გეუბნებით რომ იყვებიან საბჭოთა კავშირის პერიოდის რუკაში და რუკაზე დატანებულ სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვრებს ასე რომ ეგ თვითონ რასაკვირველი პრობლემაა ჩემო ახლა როგორ არის პრობლემა მაგრამ თვითონ საზღვრის დაფიქსირება და ტექნიკური აღჭურვილობის ეს დონე არის პრობლემა გარდა ამისა პრობლემა გითხარით და გაგიმეორეთ ერთმანეთის კვერის დაკვრაში ხوار ვიქნებით გაგიმეორეთ რომ არის არა მარტო სახლები არამე ზოგ ადგილას სასაფლაოც არის ეგ ზონში მოყოლული სადაც მიცვალებულის ნაწილი შეიძლება აღმოჩნდეს ტერიტორიის იქით აქედან გამომდინარე ეს თემა თვითონ საზღვარზე საზღვრის საოკუპაციო საზღვარზე მოლაპარაკებების თემა არდგას დღეს წესრიგში დღეს ამოცანა ნომერი 1 არის ის რომ აი ეს დაფიქსირებული სასაზღვრო ეგრეთ წოდებული ზონა ქმნის პრობლემას სარწყავი წყლის სასმელი წყლის და აძლევს სერიოზულ ბერკეტს ზემოქმედების მეორე მხარეს თუმცა არსებობს ბერკეტები რომელიც ქართულ მხარესაც გააჩნია ოსური სოფლებიც მარაგდება რაღაც გარკვეული სარწყავი წყლი ეხლა ეს არის მთავარი პრობლემა რომ მოსახლეობა შევინარჩუნოთ იქტორე ოკუპაცია რო არსებობს და ამ ოკუპაციის დამახასიათებელი სასაზღვრო ზოლი რომელსაც ახლა ტექნიკურად მაღალ დონეზე აღჭურავენ ეს არის ის დანატოვარი რომელიც მივიღეთ იმ სულელური და გაუთვლელი პოლიტიკით რომელიც ქონდა თუმცა ახლა პოლიტიკა ახლა ამაზე არის შეცვლილი ხომ ასია რატომ აგრძელებს რუსეთი იგივე პოლიტიკას არა მე ვერ გეტყოდი დიდი ბოდიში ახლავე დაგასრულებინებთ უბრალოდ შეკითხვა მინდა დავა კონკრეტო პრემიერ-მინისტრმა დღეს გააკეთა პრაიმ ტაიმთან კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით. მან თქვა ის რაც ხდება ძალიან არასასიამოვნო და მართალი რომ გითხრათ გაუგებარიცა. რამე თუ მე მეგონა სხვა დამოკიდებულება განვითარდებოდა ახალ ხელისუფლებასა და რუსეთს შორის. რას ნიშნავს ეს? რატომ აგრძელებს რუსეთი იგივე პოლიტიკას და ეს აღმოჩნდა რომ პრემიერ-მინისტრისთვისაც არის გაუგებარი და გასაკვირი? რასაკვირველია პრემიერ-მინისტრი თვითონ მეძინა ივანიშვილი თავს აბსოლუტურად სწორად დაფასებს და სხვა შეფასებაც არ ჩვენ ახლა თავი რომ მოვიტყუოთ რომ ეცეთ რა
ჩვენ არ ველოდებოდით, ჩვენ ველოდებოდით ესეთ გამწვავებას და არაკონსტრუქციულ მოქმედებებს რუსეთის მხრიდან. ეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ნოტაშიც წერია. Realuri situația se la paracu, pe ca premier ministri apaseps, soret apaseps, pentru că s-a gândit că mi-s om, trebuie să are actualuri, dacă o treba, ratom. Situa este ce kit cu ratom, unde s-a saubrop rusul Buharestan, ce o tați neli, negamo s-a canebelia, și sunt și eu pragmatul lui un aico, eu picru pro mola paracu, pe alternativa arga acinia, eu picru pro. Შენევის ფორმატიც და ორმხრივი ფორმატიც სრულად უნდა იქნეს გამოყენებული იმისათვის. იცით რა, პარტალე გითხრათ, ეხლა ეს შედარება რამოდენიმე ჯერ ვთქვი, არ მინდოდა გამემეორებინა, მაგრამ სინამდვილეში არის ესეთი გამოთქმა და ალბათ გაფართოებაც შეიძლება. მოსკოვის ძებლების არჯერა. ეგეთი კიდევ არც დიალოგის. თუ გახსოვთ ამ შემთხვევისაც. Ეცეთ რა არა, დიალოგის როგორ არა, მაგრამ ეს არ არის რაღაც ემოციაზე აგებული ურთიერთობა. ეს არის პრაგმატული ურთიერთობა ქვეყანასთან, რომელსაც 20% აქვს შენი ტერიტორიის დაპყრობილი. ასე რომ გაგრძელება მუშაობის საჭირო. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, არა მარტო ამ საზღვრების გამო, საერთოდ ოკუპაციის გამო. Vart, tocmai este rău, șefhedul ciprepsi, da, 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 uite, nu. Seriozul minus, ragaț, cu emotavart, magram, didic zaric, asauleli, că de etchelgau pe ore, magram, auțile belia, pe ureli nabici, gada, etges, gada, etges, ramdeni, manzili, țarune, condes, da, safara. Pe ureli nabici, pe una, gada, etges, da, auțile belia, ta, aravitar, șemtruoși. Mola paragebebe aruna gacherdes, tundac economicul sagit hebze, tundac socialul sagit hebze, romanic sa caba și ceda care se zis formati de aur cuit pe robe. A nu ai harul de sas. E harul sa ce hte bia nabașin zeda care se ni mat sartut arunda ila paragon in temaze rațahlaris colzi actualuri. A nu ai harul de sas. Ori adamiani rog, teba etmanec. Temeps, romersac, mese u picrop. Tore, ikehla, dahurul podmaci mendis, mola pana kebebigi, abașit ziarez, drusci, nanda ghiarare, tkat mă uvidis, tu nas parlament, ci ga akitus, bohse neba, rogor mendis, mola pana kebebigi, magram, kide e tkelu ambo. Čuen intereseps, eronul intereseps. Čirdeba, israsac, aketeps, abașit zi, premier ministris, specialuri, caram, matgeneli. Am temaze, rac e hlahteba, sa ocupație zonșii. Es tema, gavlena, sud gavlena, sahten, sim sakit hebze, razedat slaba la coben, care se nida abașice. Es ale surtier tobebis, asetuise, dobisma poeba, da, economicuri, schasiati sakit hebe, romelmat, suna și ucos hele. Ურთიერთობების გარდა ეკონომიკასაც სოციალურ საკითხებსაც, მაგრამ ეს არ არის და არავინ არ უნდა ელოდოს, რომ დიდი პოლიტიკური თემები, დიდი პოლიტიკური პრობლემები ამ ფორმატში გადაწყდება. შენობის პროცესშიც არავინ არ უნდა ელოდოს, რომ ხვალდაზე სერიოზული და დიდი გარღვევა მოხდება. Სტრატეგია, რომელთაც მივდივართ, არის სწორი. Საკითხები, რომელიც დღეს წამოიჭრა ამ საზღვრის დაფიქსირების, ახალი არ არის. მოსალოდნელი, დასაკვირველია იყო, მაგრამ არც იმ დოზით, როგორც დღე, როგორც გუშინდა და თუნდაც დღეს და აი ამ პირობებში ვხედავთ. Ამ საკითხებთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის შეფასება არის ზუსტი და გარდა ამისა ფიქრობ რაღაც გარკვეულ ნაწილში სტრატეგიაზეც მეგვითითებს, რომელსაც მომავალში უნდა გავყვეთ. კაფიო გეგმა არსებობს ბატონგი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით? იმიტომ რომ სხვადასხვა პოზიციები მოვისმინეთ. ერთი იყო მაია ფანჯიკიძის პოზიცია, რომელიც ამბობდა, რომ ეს განხილული უნდა იქნეს კარასინი აბაშიძის ფორმატში, ზურაბაბაშიძე ამბობს, რომ არ უნდა იყოს ამ ფორმატში და მხოლოდ ჟენევაში უნდა იყოს განხილული. პატა ზაქარიაშვილი საერთოდ ამბობს, რომ არ უნდა ჩავერთოთ რუსებთან საზღვრის დადგენის შესახებ მოლაპარაკებებში და მთავარია სიმშვიდე შევინარჩუნოთ სოჭის ოლიმპიადამდე. კაფიო გეგმა არის ხელისუფლებაში თუ არ არის ამ ეტაპზე?
Aram capio gegmar asakurele ari da ra capio gegmar o strategia ts pirveli meore mesame mokhlichab molaparakebebis procesis dros miznebia gamosakhuli da capio ras vitkhot amsa am ampirobitis asmobitsulebastan dakavshirebit ras vitkhot rogor vaqenebt sakitxs ras veobnebit chven dasavleu partniorebs ra gvinda chven am tsutistvis rusetisgan romelmat shetsvala administratsiuli sazgvris mdebareoba 200-300 metrit shetsvala da gadmoziya de ertel vemeole pra ekhla ise ragats advokatevit gabavdevara ba 200-300 metrit gadmoziya ik da shetsia skuagan me geunebit ro es arari mtavari problema aris ris rasats aketebe ეხა შეწია საზღვარი, საოკუპაციო საზღვარი, გინ 100 მეტრი შეწე, გინ 200. შეწია, სადმე არის ისეთი ტერიტორია, რომ ჩვენ ხარეს გაფართოვდა ტერიტორია ბატონო. არა, აქ ხო და ნაგას ვამბობ, რომ აქ არ არის ესე თუ ვაცლეთ კეთყვით. თვალ ნათელი ეს შეწევა, გამოწევა მაშინ ხდება, როდესაც იქ სახლი, ბოსტანი ან ვენახი, ან სავარგულები მოხდება. Am საზღურის იქით. Სიტყვა გადმოწევის თემა არის, წამოწეული წინ. Კი ბატონო, პრობლემა არა საგრელი, მაგრამ ჩვენ ძალიან დიდ დროს ხარჯავთ იმის გარკვევაში, რომელი უფრო დიდი პრობლემაა. Გადმოწევა თუ საზღურის დაფიქსირება. Ეს უბრალოდ დიდი პრობლემა არის ოკუპაცია. Ეხლა ამაზე როგორ უნდა რა გეგმა არსებობს? Საერთაშორისო თანამეგობრობაში უნდა განვიხილოთ ეს თემა. Სხვა გეგმა არსებობს, ორნაირი გეგმა. Არსებობს მოლაპარაკებები, არსებობს ინტენსიური შენარჩუნება ამ საკითხის დაძაბულად, საკმაოდ მაღალ დონეზე, რამდენადაც ეს შესაძლებელია, და არსებობს დრო მუდმივად კონდეს პრესინგი ამ საკითხზე. Ro rotsa ikneba da meore mkhri atsarmoebde molaparakebs. E standartuli forma saertot urtiertobis saertashoriso ginda diplomatiuri ginda strategiuli ekha diplomatiuri am shemtkhovashi are tsodeba strategiuli politikuri tundas taktikis tvalsazrisit e standartuli forma arsebebs meore forma romersats khvia zalesmieri gadatsqeta sakitkhis rats ver mokhteba da ar mokhteba. Ასე რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ და მე მგონი სწორ პასუხს ვამბობ. Რომ რაც არ უნდა შორიგზაა გასავლელი, ამ შორიგზაზე პირველი ნაბიჯების გაკეთება აუცილებელია. Რაც შეეხება განსხვავებებს პოზიციაში. ხა ბაია ფანჯიკიძე ფიქრობს და სწორად ფიქრობს, რომ ამ საკითხს და მეც ისე ვფიქრობ, აუცილებლად ექნება გავლენა კარასინის და აბაშიძის შეხვედრაზე. Და იმ საკითხებზე ექნება გავლენა. ძალიან დიდი აბაშიძე არ არის კიდევ ვალდებული თქვათ რომ გამოვიდეს და განცხადება გააკეთოს რომ ამ თემაზე ჩვენ გვექნება მოლაპარაკებები. ძალიან დიდი მადლობა. Არ ექნება თუ შედეგი იქნება. Ძალიან დიდი მადლობა გავაგზავნებთ ამ თემებზე საუბარს მომდევნო დღეებში. გიორგი ვოლსკი პასუხობდა მთავარ კითხვას პარლამენტიდან. Რამდენიმე წუთში დისკუსია, რომლის მონაწილეებიც იქნებიან გია ბურჯანაძე, კახა კუკავა, გიორგი ახვლედიანი, ჩვენ ვისაუბრებთ 2011 წლის 26 მაისის მოვლენების შესახებ. Ეს 11 წლის 26 მაისს იმდროინდელ შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის უშუალო დავალებითა და ხელმძღვანელობით დაიგეგმა არასაპროტესტო აქციის დაშლის, ანუ მასში მონაწილე პირების შეკრების ადგილიდან პროპორციული ძალის გამოყენებით გაძევებისა და გაფანტვისათვის ორგანიზებული ლეგიტიმური ღონისძიება, არამედ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებზე ფართომასშტაბიანი და განურჩეველი თავდასხმა, რომლის გამოკვეთილი მიზანი იყო მათი მასობრივი დაკავება, დაშინება, დასჯა, ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზემოქმედების განხორციელება. ამ დანაშაულებრივი ამოცანის შესასრულებლად პოლიციამ წინდაწინ გადაკეტა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის, საქართველოს პარლამენტის ყოფილი შენობის, კინოთეატრ რუსთაველისა და სხვა მიმდებარე ქუჩები. დაახლოებით 00:10-ზე პირადად ივანე მერაბიშვილის ბრძანებითა და კონტროლით პოლიციის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნათა საპირისპიროდ, კერძოდ მომიტინგეებისათვის, ტერიტორიის ნებაყოფლობით დატოვებისათვის აუცილებელი გონივრული ვადის მიცემის გარეშე, მხოლოდ ფორმალური გაფრთხილების შემდეგ საპოლიციო ქვედანაყოფებმა დაუყოვნებლივ დაიწყეს მიტინგის დაშლის ოპერაცია.
წყალსაც ყორცნის საშუალების გამოყენებისთანავე არსებითი წინააღმდეგობის გარეშე მომიტინგეები შეეცადნენ გაქცევას. Თუმცა წინასწარ შეთანხმებული ზემოაღნიშნული გეგმის შესაბამისად მათ განზრახ არ მიეცათ ტერიტორიიდან უსაფრთხოდ გასვლისა და პოლიციის მოთხოვნის შესრულების შესაძლებლობა. Შესაბამისად, ალყა შემორტყმულ მშვიდობიან მოქალაქეებზე ერთდროულად და ინტენსიურად რამდენიმე მიმართულებიდან განხორციელდა რეზინის ხელკეტებითა და ტყუებით აღჭურვილი პოლიციის რაზმების იერიში, როგორც ქუჩებში, ასევე შენობებში. Რა დროსაც შეგნებულად გამოყენებული იქნა გაუმართლებლად არათანაზომიერი და გადაჭარბებული ძალა. Შედეგად გარდაიცვალა ორი. Მათი სიკვდილის მიზეზის დასაზუსტებლად გამოძიება გრძელდება. Დასახიჩთა და ჯანმრთელობის სხვადასხვა ხარისხის დაზიანება მიიღო 300-მდე ადამიანმა. Gia Burjanadze, Kaha Kukava, Gheorghe Ahlediani, pasuheben, Tavarkit, Hosagam, Stobi, Sabat, Nugia, Sagam, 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 Nugia, Tkwengan, David, Skep, Rogor Sahal, Hokrebis, Eurizgan, Tkwengan, Initiatoria, Maxis, Is Taustau, Dispact, Iron Procuratura, Dasul, Audzdeuximaisi, Sakme, Nishnaus, Tuararum, Samarkianu, Bisagdin, Proces, Aksuk, Eria, Lurisa, Puzuli. Camuzeba, da, sulebulia, scanațada procuratura, magram, s-a samatlus unde am iudez, da, unde am oblindez, doamna Șavebi, ai mașini kneba, samatlianovis, da, suleba tu ardgena. Arab, s-a pus zoli tu acustcom, haludez, uite, arbigulis, nu, istrom proces, da, sulebulia. Gratma. Istrom, sakmes, rugurs procuratura, am bobs, da, e soara, gata, certeli. Kim, mitor, da, uite, ce ramdegem, da, uite, ai hlas nahaze viracaris, mi-e dau haze kidet, se stahlu, vitruguri, urana, era tu sa ai dar amudir. Nu, nu, tu hlas sa martlu rasitus. Văd nu ca hat, cum e rasituit? Actuara, realuri sa puzuli, ahla, sa martlianu bisa atkenis proces, tuki, rogurs procuratura sau brops, ne-am dulă daris, da srule buli, od de oxima e sis gamodzeva. Tum sa martlas baton ghiast, cum s-a ricos, proces hiragat naciliaris cinger. Saram și dubiseca, telemagurile, mi vesalme bei, baton ghias, baton georgis, mi vesalme bei. Cat cum de taustova, da debiti mă ulenaris, robolos de bolos, se stabui rebuli sakme, od de oxima e sis sakme. Mohta procuratorii scurat grebiscuiesc, mi-a pierdut bimecinero, taguianda, se tocat reondeli, cușindeli, gata, scotele bismiriba, tumce, samrtlino bisaudgineze, sau bori, ce mi-a zritali, zalien, nadrevi, mi-a dobrom. Realul e drept, tu poate, ce e, vanumera vișus, da, umzim, da, brali, am nacil, și magram, titon, sakme, da, muzeebuli, araris. Și uzlebeli, aris, e sakme, da, muzeebuli, ikna, sim, da, gora, da, mașine, bismiri, jurist, da, emuțmeba, rom, da, adges, holod, vanumera vișulis, paspus, gebluba, mi-a dobrom. Am de neșeul, romelis, tau, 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 Ezare, zaliem subuki brali, imșem tu așa, roca, adem mene biarian, da, opul, da, sa hicrebuli, unde bere biarian, ca argenele, unde copilico, ca zrahkule luba, da, un zimbel, care mai bebe șe. Scoate așa, pabula romeli, se hace un procuror susmendit, sore, da, muhli, se sabam si aris, da, arăta, am de obrim, da, gomare obis, ca da mete bisa. Eheșelba, uigați, este aricos, ca da mțuati mare, adem menis. Gardațuale bazeu sau obrobta, ori gardațuale ikna, nahsene bi, ramat sa se ori momčera imtoro, sami ikui gardaițuala, icitrom, erti, schadadze, aset, tai hupa, ușal drustaul izgam zirze ikna napovni, holo ori, asat ia inda cu intradze, univerbag este auze, da garda visa, kapanadze, asat ia gardaițuala, aramiance sound, opaši ram de nimet grișem, da cum mi-e nebuli cerelube, da gaubne, ram minimum otkim și tobi anima infestante, ezare isromuta sahele bi da goarebi, ce entuzi arici nobili. Mă visurăm de pira de drovine, de dam sa kmeze, ali sa setim umetebul interes, e zgușina ustui schoa arhise teršida, ca ui meore, amas tkvene teršicrom. Kargi ikne bude șeknuli cu erdgoari monitoringi și gupitu komisia, romelic am sa kmeze ca na horcile bude erdgoara, ca zgode ebriu. Monitoring ste ce nu prometi informația cu ikne bude de tkvene terši armomice, da, im șekit cu ebis dasma, romelic e hled dausui. Sam Cuharot, Heli Suplebam, Procuratura, Tușinegan se apresa ministru Aris, Asetit Arnav Șromluba, Vizanșet, Unul de Arcea Tolada, Amitomat Gvitevs, Sajarot, Prida Pireterșe, am șekit cu abis de asta. Abat Nogiorgit, cum e rasit, cu rasnișnau, stau și stau adisrom, sakmi Aris Gamodzie Bulin.
მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. Რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვნად შეიძლება შეფასდეს ის, რომ საზოგადოების მოლოდინი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სწორედ იმ მიმართულებით იყო, რომ გარკვეულწილად დამნაშავეთა დასჯის მომსწრენი გამხდარიყავით, ამ პროცესის საწყის ეტაპს ნამდვილად ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად ის, რომ გარდა იმ ბრალდებისა, ამ შემთხვევაში წაყენებული ბრალისა, ძალიან თანმიმდევრული, ძალიან პროფესიონალ დონეზე შესრულებული და ძალიან საზოგადოებისათვის მკაფიოდ გასაგები იყოს სასამართლო პროცესზე წარმოდგენილი უკვე მტკიცებულებები. შესაბამისად, რომ არ მოხდეს გარკვეული პროფანაცია თვითონ პროცესის. ძალიან სახიფათო რამ არის ეს. დღეს ვხედავ ჩვენ თუნდაც იგივე იმ ადამიანების რეაქციას, რომლებიც ამ შემთხვევაში ყოფილ ხელისუფლებას წარმოადგენდნენ, თუ როგორი მცდელობა აქვთ მათ მთლიანად მოახდინონ პოლიტიზირება არსებული პროცესის და როგორ პრაქტიკულად პროფანირება მოახდინონ სამართლიანობის აღდგენის პროცესის. მათ მიეცემათ 1000-ჯერ მეტი სალაპარაკო საშუალება, თუ ეს პროცესი, ანუ სასამართლო პროცესი, რომლის მოლოდინშიც თითოეული ჩვენგანი და საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ძალიან დიდი იმედით არის განწყობილი, რომ სამართლიანობის აღდგენა შეუწყობს ნამდვილად ეს ხელს და ყველა ბრალდება ამ შემთხვევაში იქნება დადასტურებული და გამოძიებული უკვე სასამართლოს მიერ დადასტურებული და დამტკიცებული, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი თუ არ მოხდა, მერწმუნეთ ნაციონალური მოძრაობას მიეცემა გაცილებით მეტი პოპულიზმის, მეტი ამ შემთხვევაში დემაგოგიის საშუალება, რაც ძალიან სახიფათოა ზოგადად პროცესისათვის, პოლიტიკური პროცესისათვის. თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია 26 მაისთან დაკავშირებით იყოს ფაქტების ან მოწმების ნაკლებობა და არ ქონდეს პროკურატურა სათანადო არგუმენტები? მე ნამდვილად არ ფიქრობ და ნამდვილად არც მინდა ვიფიქრო, რომ თქვათ ამდაგვარი თუნდაც 1% ამისი არსებობს. უბრალოდ მე მაშფოთებს გარკვეულწილად ის, რაც აქამდე დავინახეთ ამ შემთხვევაში, თუნდაც სხვა საქმეებთან მიმართებაში და გარკვეულწილად გაჭიანურებული ძალიან სერიოზულად ის სამართლიანობის აღდგენის პროცესთან მიმართებაში პროცესი, რომელსაც მოლოდინში საზოგადოება არსებობს. მე ნამდვილად არ მინდა, რომ ვანო მერაბიშვილთან მიმართებაში პროცესმა ისეთივე ფორმა მიიღოს, თუნდაც როგორი ფორმაც მიიღო იგივე ბაჩო ახალაიასთან მიმართებაში არსებულ საკითხს. როდესაც რაღაც გაურკვევალი, სულიად რაღაც კომიკურ მდგომარეობამდე მიდის რაღაც მოწმეების განცხადებები, შეუთავსებლობები მათ პროკურატურასთან მიცემულ ჩვენებებში და ასე შემდეგ. თუმცა ამ შემთხვევაში 26 მაისი არის სახეზე თავისი ვიდეო კადრებით დაზარალებული ადამიანებით და ასე შემდეგ. ეს არავის ეჭვი არ ეპარება საზოგადოებაში, ყოველ შემთხვევაში ჯანსაღად მოაზროვნე საზოგადოებაში იმ კატასტროფულ დანაშაულში და იმ უზარმაზარ დანაშაულში, რომელიც ჩადენილი აქვს ნაციონალურ მოძრაობას, არამარტო 26 მაისს მანამდე და არამხოლოდ მიტინგებთან მიმართებაში, არამედ თითოეულ საქართველოს მოქალაქესთან მიმართებაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს განწყობა იმედგაცრუების განწყობაში არ გადაიზრდება უკვე სასამართლოზე. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არც ამით შემოიფარგლება ის, რასაც ქვია ვანო მერაბიშვილთან მიმართებაში და მის მეგობრებთან და თანამებრძოლებთან მიმართებაში წაყენებული ბრალი. იმიტომ რომ მე ვეთანხმები ამ შემთხვევაში კახას, რომ ნამდვილად ეს არ არის მარტო ვანო მერაბიშვილის პასუხისგებლობა. იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ წარმოადგენენ არავითარ პოლიციას, არავითარ ძალოვან სტრუქტურებს და ეს 7 ნოემბრის პრაქტიკიდან გამომდინარე, კარგად აპრობირებული იყო ნაცმოძრაობისათვის ზონდერკამანდები. და დღეს ამაზეც იყო საუბარი და ეს ნამდვილად გამოსაძიებელია, საერთოდ რა ძალებთან ქონდა საქმე, როდესაც ესეთ ძალადობის ფორმებს ვაწყდებოდით ხოლმე ხელისუფლების მხრიდან ადამიანებთან მიმართებით. თუმცა ალბათ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვისგან მოდიოდა ბრძანება, ვისგან ვისი მხრიდან იყო პოლიტიკური ნება. მე არ შემიძლია თქვა, უნდა ეს ვამტკიცო, მე არავარ ამ შემთხვევაში საგამოძიებო სტრუქტურა, მაგრამ დარწმუნებული ვარ და ყველანი ვხედავდით იმას, რომ შეუძლებელი ყო ვიყო, რომ ეს მხოლოდ ან მარტო ვანო მერაბიშვილს გადაეწყვიტა, ან თუნდაც მარტო ერთ რომელიმე მაღალჩინოსას. ყველამ ვიცით, რომ ეს ესეთი ქმედებები, ესეთი დანაშაულებები წდებოდა და მიიღებოდა ესეთი გადაწყვეტილებები გარკვეულ, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ უმაღლეს ეშელონში, რომელსაც თავად დღევანდელი პრეზიდენტი ხელმძღვანელობდა და მის გარეშე სააკაშვილი არასოდეს თავის საპრეზიდენტო, ასე ვთქვათ, პერიოდში და დღესაც არ არის ეს ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ ვიღაცისგან იმართებოდა, ან ვანო მერაბიშვილისგან, ან ვინმესგან. ეს ადამიანი ძალიან კარგად მართავდა თავის სახელმწიფო ვერტიკალს და ნამდვილად არანაირად არ იყო ჩამოშორებული ამ პროცესს და ძალიან კონკრეტულად შეიძლება საუბარი და ეჭვის გამოთქმებასთან დაკავშირებით, რომ ყველაფრის თავი და თავი ავანჩავანი იყო სწორედ მიხეილ სააკაშვილი. ბატონო გერგი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი მაქამდეც მივა და არ შემოიფარგლება მხოლოდ ერთი ან ამ შემთხვევაში ორი მინისტრი. ბატონო გია, მოდით, მინდა რომ უბრალოდ თქვენ როგორც უშუალო მონაწილემ გაიხსენოთ ის დღე 2011 წლის 26 მაისს. სად იყავით, რა მოხდა, როგორ განხორციელდა შეტევა მოსახლეობაზე? რადგან ხელისუფლებას, იმჟამინდელ ხელისუფლებას გულისხმობ,
აქვს თავისი არგუმენტები, მაგალითად ის, რომ აქციის მონაწილეებმა თვითონ შეკრეს მავთულყვართებით ქუჩები, და რომ პირველი ოპერაცია, რაც დაიწყო, იყო სწორედ ამ მავთულყვართების მოშორების ოპერაცია, რომ მომიტინგეებისგან, აქციის მონაწილეებისგან იყო სურვილი, იყო მიზანი ძალის გამოყენების და ასე შემდეგ. მოდით გაიხსენეთ ის დღე. 2008-ში ომი მოვიგეთ ჩვენ, რომ ვართ ყველაზე წარმატებული ქვეყანა, რომ კორუფცია ჩვენს ქვეყანაში აღარ არსებობს და ბედნიერი არის მთელი საქართველო. Naționalul მოძრაობა რას ელაპარაკებს, ამას მნიშვნელობა არ აქვს საქართველოსთვის. Მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ 9 წელი რაც იყო, ყველა მშვენივრად იცის და მე მგონი არ ამარტო საქართველოში. Მე მინდოდა ერთი რამ მეთქვა, რომ ადამიანები შემდეგ დაიღუპნენ, კიდევ შემდეგ და შემდეგ. Ზუსტად ერთი კვირის თავზე, 10 დღის თავზე, ენგული მიქელტაძემ თავი მოიკლა. Ik ჩემი მეგობარი კიდევ ერთი ლექსო ფურჩხიძე ამ ამბებს შეეწირა, ისეთი ნაცემი იყო და მას ჰქონდა გვიძლის დაავადება და ამიტომ აი ამ ყველაფერმა იმოქმედა. ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილის ნათესავი ზუსტად ერთ კვირაში ორ, ესე იგი მერე და მერე აი სადღაც ერთი თვის მანძილზე უამრავი ადამიანი გარდაიცვალა. Ასე რომ მარტო ის 4 ადამიანი მშვიდობა. რატომ არ ფიგურირებდნენ ეს ადამიანები? რატომ იყო სხვა ციფრი? სამდა ყოფილიყო ის ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ადგილზე მოკლეს, იმაზე იძახდნენ, რომ არ არიანო ისინი მოკლულები. Denma da artă tot de țară, mă uit im galukit ca obis period, ci rad scte boda naționalul mozro obisul sus, sa țara sa samat, vara procuratura, ara period, ui scu samat, ui scu tareși vandale bis, ara sa sunu dat, ima sa getem nenda, ima sa ambumne. Ai hlat cu entitom zane, tolu ai ese da ese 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 gawa ketetu. Ratu nama sa amdeni la parake, amdeni moțmi ari, sa amdeni adamiani bivar, davane bot, ik martor ustavel ze rats muhtaim to, ez gadagi buli kadre bivar izda, tschadi aro, nu amaz, da angre, skola na eri, amdeni moțmi ari, amdeni gadagi buli kadre. Magram rasu shu ebit imaz, hudsac, ეს ქუჩაში ხდება თან, მაგრამ როდესაც მე სამართველოში მემიყვანეს, ეს ხო სახელმწიფო დაწესებულება, იქ ხო შემთხვევით ვიღაც, იქ ხო ზონდერები არ მუშაობენ, იქ ხო მუშაობდნენ ეს ადამიანები და მე გეტყვით, რომ საშინელებათა ფილმებში არ მინახავს, ესე იგი აი ამ ამერიკელი რეჟისორების, საშინელებათა ფილმების რეჟისორების ფანტაზია ვერ წვდება იმას, რაც აი ამ ადამიანებმა, წინ საშიში არიან, იმიტომ რომ მათ ხელებს შეკული ადამიანები უკვე სამართველოში, უკვე დაპატიმრებულ ადამიანებზე იძალადეს. Მე იქ ადამიანები ვნახე, ჩემი მეზობელი. Ხო შეგიძლიათ ამოცნობა იმ ადამიანებს? რა თქმა უნდა, მე ჩვენებაში მივეც, მე ხო სახელები და გვარები არ ვიცი, იმიტომ არ ვიცნობ ამ, არ ვიცნობდი ამ სამართალ დამცავ, ამათ სამართალ დამცავები ცოტა ესეთი რამე ნათქვამი არის მათზე, მაგრამ მე შემიძლია არა ამოვიცნო ეს ადამიანი. მაგალითად, როდესაც მურმან დუმბაძე გამოიყვანეს ოთახიდან, აი წივილ-კივილი რომ ესმოდა, აი გამოყო ერთი დაბალი ტანის ბიჭი. Imi s-a mutat snuba, șem nizlia. Scoate șur, si si nișem de crezini, serge ratul tatmanep si ihtidne. Ta ahal si smo de covele ahale, dagit hoazi, ker sa sa medla trușe ca udat halhi. Ta mei kedele bi su si schlepši, ai si schliani, cu kedele bi da si schliani čurebi, ta sa smeli binte besi nehara, sa da cem de ca iam tavi zrezini schel tatmanep sa schlepne. Ai imiti plasca gubci, ok, ia ptel tu ceaho, cartul la togurare, ai este te adamiene bi unahe, mei dagit hoazi rușe ca udat adamiene. Ehle, esco, sahem se podace se buleba, esco, gada rebuli, arares. Tore, ის გადაღებული არის, რაც აი ნახევარსაათში რაც გააკეთეს. გადაღებული არ არის აგრეთვე კინოთეატრში რაც ხდებოდა. Იმიტომ რომ მე ამ ესეც ვნახე. Როგორც მახსოვს, ბატონი კახა იყო. კინოთეატრში მეც ვიყავ უბრალოდ, მე აღარ წამოყვდნენ ესენი და გადასვლა გვინოდა ჩვენ შემდეგ სახლზე და უამრავი ადამიანი დარჩა კინოთეატრში, წვიმა იყო და ჭექა ქუხილი. Da, მე გავრისკე და ავედი ამ ჭექა ქუხილს, იმიტომ რომ დიდი რკინის გრძელი კიბეები აქვს კინოთეატრს უკნიდან. Რუსთაველისკენ 12 მეტრი სიმაღლეს და იმაზე ავძვერით მე და ორი სამი კაცი. ჭექა ქუხილის ეშინოდა ხალხს და ვინც დარჩა იქა იქ მე იმას ვხედავდი, იმიტომ რომ სხვენში სადაც მე დავიმალეს ეგ აი ამ რუსთაველის კინოთეატრში საჰაეროები ამოდის დარბაზიდან და აი ამ საჰაეროებიდან წივილ-კივილი რომ ამოდოდა ჩვენ მიფოფხდით იქა და რო ჩავიხედეთ მე დავინახე იქვევით რა ხდებოდა. Ეს იყო წარმოუდგენელი აი სადიზმი არც ეს საშიში არიან ეს ადამიანების საზოგადოებისათვის. მიზანი აი იმ მომენტში აქციის მონაწილე როგორ ხედავდა იგივე სამართალდამცველების მიზანს, რა იყო მათი მიზანი? იყო ძალის დემონსტრირება? ძალის დემონსტრება ხდებოდა იმით, რომ გადატეხვა ხერხემალში. სხვანაირად ვერ ახერხებდნენ ქართული ოპოზიციური განწყობის გადატეხვა ხერხემალში, რომ საერთოდ ერთი 10 წელი, 15 წელი აღარავის აღარ გაებედა. ვერ გათვალეს ამ ადამიანებმა, რომ ეს მაინც ვაშკაცი და გმირი ხალხი არიან. Თორე ამათ უნდათ, რომ გადაეტეხათ ხერხემალში საერთოდ ოპოზიციური აზრი და როგორც აანონსებდნენ თვითონ, რომ 10 წელიწადში სინგაპურს მიიღებდნენ, როდესაც ხმის ამომღები აღარავინ აღარ იქნებოდა.
Didi mădlo, bătno gea, ise mog martau, cot ahan șekit, uite, bătno caha, cu nim cope budit, kinoteaci gagrzele, trahte bodaic. I bătno, mozacoli, beuria, da, mdulat, kinoteaci, ucovid, america, la kisamar, tu loșit, gada, mi-o panes. Ubrelot, ghiem, cu adam, tlienat, mi-e dat, uite, ahmaro, ai sașnele, bătă filme, și arhuci, ar ucurep, sașnele, bătă filme, și magram. Scoada scoada arhivze, ucurep, so plus, colaze, autocratic, ucurep, ne-am și logor arbeven. Mitinge, da, mi-e dat, mi-e dat, mi-e dat, mi-e dat, mi-e dat, mi-e Mem soplușii arsada raperi armina haos. Ce mă sazgodeba, mă sisastic arici, se ca imtoro, fotocadre bi arseub, si si scolot gamzir zega de rebuli, dar arseub, sarcete video gamusa huleba, ras sisastic echte voda șignit. Scoașul, tu romeli mi arhi, itaui, staragat sa computerul, grafic, itaui, sagat, gesesc, n-am dulat ce e istorie istuis, nici nu luva nici neba. Mese Emilia, ce va daru, am zgau să mină, am halot Hitlerul Germaniei, s-a notat în televizor, Iugoslavii, ce s-a hem, custurița smier, kada e bul pilme, ce se ne arde, ne adamie nebi, ai se ne x-od ne rogor, hecebi, nadirebi, kinoteaci, ce e Mihai Talbot, ce a dat-o urasit, sama s-a damie nebi, da, me, martali rogit, frate, dar ce bune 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 Ce nu-i cauit, alca se mortmule. Mă picrop de ubrau drag, ca cucea zdai ca obișari, igravața dașli, scena zda baricade, zda numere, mocseme sahši, tavrul ne-a bisașul, va zintro general Rodionu, sarga uke tebuia, istro, alca se mortmule, mitingi sa tu ești, te da patim rebulia, da meni bie, ceva, da salva, sat na hiloași, ce moicira, urasi pirutru, mi-e să uim doar, ai ragața, hmudene, arbuci rame. Sașuale va conduce la mirebuli turato, atriale va conduce la dubinkevs, dar dacă tu ești neterșit, situația este ergaui meore, vrea să te obitați, cine bit sașneli agresivi, ti si nișe moicine, specna zelebi, ta minda gitra e ca rați dama maxor de haram din ime scenarul. Pirodul și hoela s-a dat de se plasma se schamute, bim to retroba are opinia de schelburkilebi. Da, hoela Adamias, dauare, sa e zorasicat se hoidje, cât kino teatre zdarbașe. Da, am ai litonis garciani, rezinis helketi, hoela urtres, roc armoid gino, sami od Adamias, cebden da aclobit, nu erti tu tam de. Sakmo zime dart mare, sa satana, da, cemce nici da erti, ce agara kace. Hai să rikșim, ucu, bodneru, arcerti, argamur ce nu dat. Ucu, ragace, interesi tu cure, bira, nu tu am ce agara kace, da art haven, da. Mi-o aflu de artist pe sine zelda, ai maxus, perida pe rea. Șeira am gamuga, tahuana, se uitui, am helakacio, da, urtre si se rogor, scola de anarcines. Ramdeni me gogona iho, matat zusta di se ve gauție, sangari și da. Șeira am vrut, armo idgino, tek aies, ora sam de tu sama sam de ramdeni mi gauit zusta daruci adamiani, helburkil, da de bulebi, da are scena ze, ai titon kino teatre scena ze, scena scena teritoria ze. Sada țara are imdeniat gilehla, ora este sama si adamieni, verdeteva. Am to meore da mesame pe nacicu, adamieni bi, e gara, irtmane dze, da șem go muku gasa sluli gzaru arkon, da taj scena, tu gine țar moi dginet. E specna zele bi, teli tau si am echipire bi, da abundirovani, da gurpe, ze uiden da diotne. Mecu i kaui, mačo, sa adamieni bi, romeligaca penaši, da ce un ze uite, am čekme bi, da diotne. El mhece bine, adire bine, omlepsat, soașor, zici, maxo, ce am gărit, zeri, mă ikit, haro. Nu tu ești ne cartule bine, ar ianda, e mi-au tot haro, nu găsești nimic, oela subtasis, clis, cartule bine, zustadat, cartule bine, ake tebe namas. Ide erti scena, tu drogo, ak minde, mogi, cu etemi, toro, ai martlat, se stau, maxo, da, haro, zi, albat, schoro, vizbolom, de ardama, uitgleba. Iki dan gagui cu anes, ce în ucoe mere, nu meti ton, rauci, ce în potoi, bideu se ha Facebook, ze vedna, kleba, ti ce scheuli. Sisqshi mkonda, khalakis samartveloshi gadaguiqvanes, da khalakis samartveloshi davamaxsovda asati scena iqo, ekaro pirvel sartulze, svashoris me obyektorebistvis unda vtkva, rom patruli sapatrulo samsakhuri agresivulad arikceoda, gadaqvanas sapatrulo samsakhuri akhortselebda, aya shindisper formiani da shav formiani spetsnazelebi, rogorc me mitkhre sajel asrulebis da kudi spetsnaze iqo, vints aya khetsebevit ikceodnen, da rotsa mivedit ukve khalakis samartveloshi chven Ik iqo aseti scena makhsovs rom ekitkhovodnen gvarebs sapatrulo politseis tanamshovlebi dakavebulebs paralelurad daqrilebs ektnebi tsmedne ra ai sakheze ragatsa bamba ekavat khelshi tamponebi da nu sisqlisagan tsmedne da spetsnazelebi agzelebden zebnas da chem tvalcin ai khalakis samartvelos pirvel sartulze iqo es scena ai ragatsa filmshi gaqirdeba amis dadgva namdulot khedavdi ro Guari, șeikitxes, pasuhobs, da, ektani, cement, esegi, sisxlisgan, misaxes, da, movida, shindis performiani, spetsnaze, da, pirdapir, daqrili, romelsats, ektani, cement, da, sisxlisgan, ai, mteli zalit, ra, cheezlo, ai, kargat, gulianat, gamoukana, da, pirdapir, saxeshi,
ჩაარტყა ეს დუბინკა. Da, ეს როგორც გიამ თქვა, უკვე სისხლის შმორის საშნელი სუნი იყო. ხა თქვენ წარმოიდგინეთ პატარა ფარჩი, რომ 700 და 800 ადამიანის გახეთკილი თავი არის და ზოგს ყურიდან მოდიოდა სისხლი და ზოგს მუცლიდან და ზოგს ფეხიდან. Აი რაღაცა აუტანელი იყო და შემდგომ ხა ადამიანის ბუნება ეტყობა ესე არის მოწყობილი. Სანამ დაკავებულები ვიყავით, აი ყველა რაღაცნაირად ვიყავით უფრო მობილიზირებული და მერე რომ ვიხსენებდი აი ამ ყველაფერს, როცა უკვე მე თვითონ გამათავისუფლეს, მერე უფრო გავაცნობიერე, რომ მსგავსი არაფერი არ მინახეთ. Თქვენ ხო უყურებთ დარბევებს, დაუშვათ სხვადასხვა ქვეყნებში, ევრონიუსის, CNN-ი აჩვენებენ, როგორ არბევენ მიტინგებს. Მსგავსი მე რაც მოხდა 26 მაისს, ეს არც ერთი დიქტატორის პირობებში, აი ყოველ შემთხვევაში ბოლო 50 წლის მანძილზე ჩინგის ყაენი არ ვიცი რას უშვებოდა თავის ოპოზიციას, მაგრამ ჩვენ რაც ვიცით თანამედროვე მსოფლიოში რეჟიმები, მსგავსი სისასტიკე და მსგავსი მხეცობა რაც ჩაიდინა სააკაშვილის რეჟიმმა, მე არ მახსოვს და ამიტომაც ყველაზე მძიმედ მე პირადად მახსოვს ბავშვის ცემის სცენა და დღემდე ვერ გაირკვა ის თუ ვინ იყო ეს ბავშვი, რამდენიმე სპეცნაზელი ურტყავდა მას ბატონ გიორგისთან გადავალ. შეკითხვით, ბატონ გიორგი, თქვენ ხართ იმ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, რომელიც არ უთანაგრძნობდა მაშინ აქციას და მის ორგანიზატორებს, თუმცა ინგა გრიგოლია იყო აქციის მონაწილეებთან გასული სწორედ 26 მაისს. დღევანდელი გადასახედიდან როგორ ფიქრობთ, იყო ეს სწორი გადაწყვეტილება თუ არ იყო, რადგან ერთი მხრივ ნინო ბურჯანძე ხშირად იმეორებს იმას, რომ სხვა პოლიტიკური ძალებით რომ გამოსულიყვნენ და დამდგარიყვნენ, არ იქნებოდა ასეთი მსხვერპლიო, მეორე მხრიდან არსებობს ისეთი მოსაზრებაც, რომ აქციის ორგანიზატორები არ უნდა შეყოლოდნენ ხელისუფლებას მახეში და უფრო ადრე უნდა შეეწყვიტათ აქცია. რას იტყვით თქვენ ამაზე? Ესეთ რა თქმა უნდა, ну первый школу сам да тквато ძალიან ბევრი ჩვენი პარტიის წარმომადგენელი იმყოფებოდა იმ საღამოს როგორც მოედანზე, ისე ამ შემთხვევაში ეს მათი პირადი გადაწყვეტილებია. ეხლა არ იყო პოლიტიკური ძალის მხარდაჭერა. Да, ძალიან ბევრი იყო საავადმყოფოსთან მისული, როდესაც ეს ყველაფერი უკვე ყველა ეკრანზე ვნახეთ. Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არსებობს გარკვეული განსხვავებები პოლიტიკურ ხედებთან მიმართებაში და გარკვეულწილად მიზნის მისაღწევად პოლიტიკურ ტაქტიკასთან დაკავშირებით. Ეს განსხვავებები ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს, უმრავლეს ბევრს საერთო აქვს, ბევრი განსხვავებულად ხედავს. ჩვენ ამბობთ, რომ ის ხელისუფლება, რომელიც დღეს 9 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობის სახით, ჩვენ ვთვლით, რომ ეს ხელისუფლება უნდა დაიძლიოს და ეს შესაძლებელია მოხდეს არჩევნების გზით. ჩვენს მაგას ვითხოვდით ზუსტად. მესმის, ბატონო, თუმცა ამ შემთხვევაში იყო ბატონ ქალბატონი ნინო ბურჯანაძე საუბრობდა იმას, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელთანაც არჩევნო სისტემაზე საუბარი და არჩევნების გზით მათთან საუბარი და ბრძოლა შეუძლებელია, იმიტომ რომ ისინი ყველა შემთხვევაში მაინც ამ არჩევნებს გააყალბებენ და ისინი სუმუდამ ხელისუფლებაში იქნებიან და არჩეული იქნება ამ შემთხვევაში ქუჩის გზა. მე არ ამბობ ხა რომელია კარგი, რომელი ცუდი, მაინც და მაინც აქ საუბარი იმაზე, რომ სხვადასხვა ხედვა იყო. Вообще ჩვენ დავინახეთ, რომ არჩევნების გზით ეს ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება დაძლევადი ყოფილა და მადლობა ღმერთს, რომ 1 ოქტომბერს ეს გაცხადდა და ეს ხელისუფლება მშვიდობიანად ყოველგვარი რევოლუციური კატაკლიზმების გარეშე მოხერხდა მათი დაძლევა და ეს ძალიან დიდი გამარჯობა სწორედ მაგიტომაც არის. Ანუ ბატონ გიორგი, დიდი ბოდი შეერთ შეკითხვასაც დაგისვამთ და შემდეგ გადავალ ბატონ გიასთან უკვე ბოლო შეკითხვით. 26 მაისმა თქვენი შეფასებით არანაირი როლი არ ითამაშა იმაში, რომ შემდგომ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა საზოგადოებრივი განწყობის თვალსაზრისით, საზოგადოების კიდევ უფრო მეტად დარწმუნების თვალსაზრისით, ამ ხელისუფლების ძალადობრივ ბუნებაში, დანაშაულებრივ ბუნებაში, სისხლის მსმელ ბუნებაში. მე იმ დღეს 26 მაისის ღამეს რუსთაველზე არ ვიმყოფებოდი, მაგრამ ის ყველაფერი, რაზეც დღეს ყვებოდნენ ბატონი გიას და კახაც, მე ეს 4 წლით ადრე ვნახე და ყველა ვნახეთ ეს ყველაფერი, თუნდაც იგივე 7 ნოემბერს, როდესაც ეს ყველაფერი ტელეკომპანია იმედში განხორციელდა. ეს ადამიანები, თუნდაც აი იგივე სპეცნაზელები, იგივე ეს პოლიციელები, ნუ პოლიციელებზე ამბობენ რომ ნაკლებად იყვნენ ამ შემთხვევაში ისეთი აგრესიულები, სპეცნაზი ამ შემთხვევაში და ის რაღაც ზონდერ გუნდები, ეს იყო სპეციალურად მომზადებული, ფსიქოლოგიურად სპეციალურად მომზადებული ადამიანები. შეუძლებელია ესეთი რამ გააკეთოს ადამიანმა ქართველმა ქართველთან მიმართებაში, მხოლოდ იმის გამო რომ თქვათ მას ხელფასუხდიან იმ სპეცნაზში მუშაობისთვის და დავალება მისცეს, ეხა დაარბიეთ მიტინგი. ის ადამიანები მომზადებულნი იყვნენ როგორ 7 ნოემბერს და კიდევ უფრო წავედ მომზადებულნი და დანაშაულებრივად მომზადებულნი 26 მაისს 2011 წელს. ისინი ზონდირებულნი იყვნენ იმისათვის, რომ ამ შემთხვევაში არავითარ
Dașla arunda muhtarico, dar au tare, tot mitingis, dașla, ubralot, da, da, teritoriul izgata o izpleba. Amedunda muhtarico, sadam zgelo operația, asta e coșul din noiembrie, asta e coșul, gacile bitu pro, ce au avut, asta e ca haueba, da, va doi, gacile bitu pro, ce au avut pormebi, ați savulo geam, geam, scoar, plitați dam, tau, se ti catastrofi de tragedii, o zdai ux mai scho. Și se va mizat, ak, ukoe, scoara mezia sau bari, amada mie nebis cartul obaze, da, amada mie nebis am șef hoieși, da, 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 le bise sule baze, iar sau bari. Akari sau bari, Tanășaule brui, mancanis, concretul gegemebze, da sa jos, ganat guros, mospos, zogadat, ganshoe buliazri, da amis, mihceva și ați lebeli, cum hodam hod, zondire bulia, da mi-a nebis, mi-a șeubit, romlebis, titlu ucengas, și nu e bezez, da, o să dau smai, zad, cu ureb de rogurți, ai rogurgit, hrat, citlam teri, arare, am tlat zusti, axna, im terminis, rom, tersatski arșeile, bașe, hedoese, cu ureb de ragața, sad zulvel obiecte, romlebis arian, teli ceni, kvehni, Mati, misi istorie, da, misi momaulis, da, mangreveli, da, camanat gurebleviro, mlebi sunt amui șantor. Ai ezganț oba, condamne 7 noiembrie să-ți dai ezganț oba, am din me ateul tu cum merge, da, fixezi, da, o să dai ux mai. Batnogia, rugur picropt, homar job, da, rom arșeholo, da, imjam de ochelis uplebas, acția, da, mie cot organizatorul psuaga, da, scotileva, rom arșeholo, dit maheși. Maheshi și Hulas era să zahit. Aveți a fi masrom, mi-am gândit că la tahne, mi-am gândit că la tahne, mi-am gândit că la tahne, mi-am da, sarcinul canon de blubis, ca câte șobile bișem, tocmai și când ne-am dat azi, tau spada arcinus. Ai am asuit hovdit, dar au uitat risquarame. Chide vertiram, uzdeux mai, cel sa cetar da hum. Am și eu cu nahete, am ce mi-am dat, mi-am uhedat. Tu mi-ai la cargi copilaru, am damars cum ma, cu ca na mara hreginu, stanke bi da vetere bi mazera, cu rusta velis prospect zida, schizofrenic, sa ca și uli ardat găsica, aglumis mi s-a gheba. Tu mi-e șeleba, sa ha ho zei mi copil cu ara, ce e sore te zguindu da, tu e echla și sa zlebele da, cu la taș tu craut. Mașinu am rabi adamieni, ratu arda gueta, cum ai mașinu, uzde uși, arunda ceata rebuliu, i tanke bi, arunda gamusulu, ne da prezident, arunda ceaie bare. Tamar ce bul prezident, ce schide verti ambave. Meoresu, tu meșe sa zlebel copilaru, mitinge bis, prosa protestu acție bis gareșet, scheli suple bisetula, argamocenil obizina Ioanișul, tirana era tmua herhevdit, eti atit hutmencel, hoki de era priaric nebudam cu canaș. Ta scoate și oris, bizina Ioanișul, spiruele vețelul și horu, uzdai cu simai si smere gada, uzcute, memoslau. Uar copilul, uzdai cu simai si se ghea, muște budaru, bizina Ioanișul, șelba, chide samicele agar musul, cu politica și. Ta bizina Ioanișul, mai șezlu, Tavisi resurse vida miara max marto finanseze sau bari. Tavisi schoure bisesit rogorc manit schoura. Șez lui saru. Uamravi uspat ce ikna rakuian coaliția. Am picat prom sa cuandzom Toreg Berskona, Natko Amirom, ai tu hal șehebie, ai mașin gamovat, politicul partiei bze, ma cum e sau bar. Ta uzdeu și are cu pirul darbeu. Pirul darbeu, uzdeu și mai smohta batum și tan orger. Sadic ne sa da mie nebi, micuri, zala dobi sa și neleba e cohon, dar argeți când Gheorghi, magra me, maxus, în perioadă, periodica și da i beci dacă e des, cu unii partei, se tertice uris, la lia și uris, tu ați nebi, ru, oare si suna gaie că te vine, tu abara e cohon, da se rom, și e pase nebi, s-o ta scoada scoagoare e cohon, ca da, nu au revti masro, tu ați. Es halhi, șeit cu estu ar șeit cu, saravi, sasule, licaravi, nariho. I când am iene bine, rulele bici, bolum de idge bune. Da, și când am iene bine, rulele mat, moita ne stau și vășcat sobit. Moi cuane, și când de răz dreș să catolo șiftebă. Odată eksi mai si, aris erterti tavarir goli, im golepsi, răzki cartul musa să catolos musa clubas conda am anti democratului, anti cartului, sășineli vandale bici, sinalde. Zalian didi mat. Zalian zolis mat. Zalian didi mat. Zalian moklet, bat no Gheorghe santu chiar druar guacus. Ne, n-am dulat verbix. Este gamonat cam sovim, mesu are sunt de gaie câte bine. Iho, martla, ți-a setat telefon, ce-a nețeri, mogui ani vid gamonat, dar mesu are partii opțiile, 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 opțiile,
ათი შეფასება და ძალიან ობიექტური და რეალური შეფასება მიეცა იმას, რაც ჩაიდინა ხელისუფლებამ იმ დღეს და ამ შემთხვევაში უბრალოდ კიდევ ამბობ ის რომ თქვათ ამ შემთხვევაში ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია ერთი და იგივე ხედვით არ გამოირჩევა თქვათ მიზნის მისაღწევად, ეს ამ შემთხვევაში არ არის არც ტრაგედია და არც პრობლემა პოლიტიკური, მრავალფეროვნება არის ამ შემთხვევაში, სწორედ დიდი ბოდიში დიდი ბოდიში ბატონო გიორგი უნდა გაგაცხოთინო და დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები გიორგი ახვლედიანი კახა კუკავა გიორგი აბურჯანძე პასუხობდნენ მთავარ კითხვას მე ხვალამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ